კონდა ისე ვაგრძელებ სანამ მანამ არ იქნება პასუხისგებაში მიცემული ახალაია და ყველა ის პირი რომელიც წლების განმავლობაში კლავდა პატიმრებს ხო ხუცრაძე ჩვენ ისე ვიკრიბებით რა შეეხება სხვაგუბებს ისინი თავადი ღონისძიებების შესახებ ვირას გეგმავს ჩვენ უფლებადამცველები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მანამ სანამ ახალაია არ იქნება თავად პატიმარი მანამ სანამ ყველა ის პირი ვინც ციხეებში აწამებდა ადამიანებს და კლავდა სანამ ეს ადამიანები პასუხს არ აგებენ ჩვენ მანამ ვაგრძელებთ ამ პროცესს ასე რომ ხუცაძე ლევანები ყველა ვისაც მიაჩნია რომ უნდა გამოუჩეს ვინც სხვა რამეს თვლის მას შეუძლია როგორც აქამდე ხდებოდა ეს ხო სპონტანური აქციები იყო სხვადასხვა კერები იყო სხვადასხვა ადგილას იკრიბებოდნენ ადამიანები ჩვენ ვინ დავითხეთ ეს პროტესტი ფილარმონიასთან ხო ხუცაძე ისევ ვიკრიბებით და ვთქვით ყველას ხუცაძე ფილარმონიასთან მოვიდეს დიდი მადლობა შემომეგობრებო ან სტუდენტები ვინ პირველ საათზე პირველ კორპუსთან დავიკრიბებით ეს არის სპონტანური აქცია ეს იყო ნამდვილი სახალხო ცხოვრება სტუდენტური ცხოვრება ისევ ვიკრიბებით პირველ კორპუსთან პირველ საათზე მეგობრებო რა ერთი კონსულიანი რო ავიდეთ რა